მოგესალმებით მეგობრებო, აი ახლა განახებთ თუ პირველი, ანუ ალბათ პირველი ვერ ვინც აი ასეთ ვიდეოს ვიწერთ ქართულ ენაზე. ეგ იქნება Darknet-ი და როგორ შექმნათ ჩვენი საიტი Darknet-ზე. ამასთან ერთად გეტყვით, რომ აი ეს არის ძალიან საშიში ვირუსი, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ, პრინციპში ერთ წონამას არ აქვს, აი როგორც ხედავთ, ძალიან პატარა არის, 15 კილობაიტია. არ გეტყვით თუ რას აკეთებს, უბრალოდ გეტყვით თუ როგორ შეიძლება მისი გაშიფრვა. ძალიან მალე იშიფრება აი ეს. აქ მოგახსენებათ, რომ ეს არის XPin დროინდელი კი არა, უფრო ადრინდელი ფაილი, რომელიც დავდება com-ით და ამას უბრალოდ ვცვლით. მე ესე სულ წერთ ბოდიში. აი ასე დაბოლოებით და ვიღებთ აი მის გაშიფრვას შევძლებთ რა. დაუბრალოდ ვშლით და ჩინური იეროგლიფებს ვიღებთ და ეს ჩინური იეროგლიფები სხვადასხვა არის ტექსტი. ეს არის ტექსტი, ეს ჩვენ გადავთარგმნოთ, ჩვენ მივიღებთ რაღაც პრინციპში ტექსტს, რომელსაც აქვს რაღაცა აზრი, მაგრამ დიდი ასე ვთქვათ, პროგრამულად არაფერი არ იძლევა. აი ვთქვათ, გადავთარგმნოთ მაინც მაგრამ ეს ჩვენს საქმეს არ ეხება არანაირად, მაგრამ მაინც გადავთარგმნოთ. კი ბატონო, ძალიან დიდი არის ეს ტექსტია. მართალია, ძალიან დიდი ტექსტია და მართალია კი ბატონო. ვსლით და ეს ნაწილი. ახლა თუ გადავთარგმნოთ, კიდევ ის გააკეთე. ვიხსენებთ ეს ჩინური იეროგლიფები და ეს თითო სიტყვასაც შეიძლება ნიშნავდეს თითო იეროგლიფი, ამიტომ ტექსტი არის ძალიან დიდი. ნუ და შევცვალდა კი ენა, რა თქმა უნდა, ჩინურზე, ეს არის ჩინური ფოლოტა გჯერ. ნუ რაშვაში ეს უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ აი Darknet-ში რა ის განთავსება შეგიძლია და რა არის Darknet-ი, უბრალოდ აი ამიტომ გაჩვენებთ. კირგიზკი აგვინდა კიტაისკი ამახტა და აი კი ბატონო გვიტანა инженер, поэтому можете помочь реализовать свои мечты о будущем. Этот мир полон безграничных возможностей. ესე იგი, თქვენ ხართ ინჟინერი და თქვენ შეგიძლია то შეცვალოთ то ეს სამყარო, რომელიც არისო უკიდაიგანო შესაძლებლო, ნუ რაღაც ისულელი, მაგრამ ეგ გავიკეთე ეს ფაილი. ეს ფაილი მოდით დავაბრუნოთ თავისი ისმეცეთ დაბოლოება რაშირენი არ გქონდა ეს. ინფორმატიკის არ იმუშავდა არც ერთ შემთხვევაში. კარგით. ამისთვის ჩვენ დაგვჭირდება ორი რამ, Tor ბრაუზერი, სადაც გაიხსნება აი ეს ჩვენი საიტი, რომელსაც მიენიჭება, რა თქმა უნდა, თავისი დომენი, რომელიც არ იქნება ახლა როგორც გავხსნით, თქვათ,
ასე ხო, აქაც იქაც პრინციპში გვენაირად, მაგრამ ხედავთ, რომ ეს არის მხოლოდ ჩემი კომპიუტერიდან გახსნილი და წვდომა მაქვს ხოლმე და ვერავის არ იქნება წვდომა თუ არ რჩება ჩემ კომპიუტერთან. ანუ უნდა ავტვერთო ეს რომელიმე ჰოსტინგზე და ეს იქნება დაფარული საიტი, არ უნდა იქნება ჩაოლებრივი საიტი, რომელთაც წვდომა იქნება ყველას. Чем გვიტარო ჯგუფში შევიდეს, ონლაინის ჯგუფში რო შევა, იქ ყოველდღე იქნება წვდომა ამისთვის შეუნდა აი ეს პროგრამა. რა თქმა უნდა, ამ პროგრამას ის მიიღება როგორანაირად ეს უნდა დაწერთ კომენტარებში და შემდეგ შევხვდებით ან დაკავშირებით ან დამიკავშირებით. ნუ ხედავთ ამ პროგრამას, როცა შევდივართ, ჩვენ აქ შეგვიძლია ფაილების გადაცემა, მიღება, აქ შეგვიძლია ანონიმური ჩატი შექმნა და რა თავია შეგვიძლია შექმნათ ვებსაიტი. შევქმნათ მეგობრებო ვებსაიტი. ხსნით და ბავით და აქედან ჩვენ ვერჩევთ ჩვენს ტექსტებს და იქ ჩვენს index files ხსნით. აუცილებლად ვიღებთ აი აქ პუბლიჩნის მეწარებელს აქ არ ხსნით, ვიღებთ აქ პუბლიჩნის, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ დაგვჭირდებოდა კოდი, რომ ვინმეს რო გაეხსნეს ჩვენ საიტის ინტერნეტში, მას დაჭირდებოდა აუცილებლად კოდის ცოდნა და მხოლოდ ის ადამიანი მიიღებდა შესაძლებლობას ქონდა ამ საიტთან კავშირი. ჩვენ რა გვინდა ასეთ რა ჩვენ უნდა გვინდა გამოვათავსოთ საიტი ინტერნეტზე და აი აქ ვაჭერთ ამ კნოპკას უცდით. თქვენ შეგიძლიათ გადმოწეროთ აი ეს ინდექსია საუბარი, ჩვენ სარეპორტში არ გჭირდება, ხო ჩვენ გვინდა რომ შეგვიძლია QR კოდით რომ ტელეფონით შევიდეთ, ტელეფონში გაქვთ tor ბრაუზერი, შეგიძლიათ უბრალოდ კოპირovat და ჩვენ ახლა ლინკი დავაკოპირეთ და მოდით სადოთ ჩვეულებრივ ბრაუზერში ჩავწეროთ აი ეს ლინკი. და შევხსნით. ჩავწერეთ ლინკი, შევდივართ და ვხედავთ რომ სტრენცენს კი არ არსებობს აი ესეთი საიტი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი ეს დაბოლეობა Onion არის მხოლოდ darknet-ში. მართლა არის თუ არა ესეთი საიტი. ამისთვის გჭირდება სწორედ tor ბრაუზერი, რომელსაც გავხსნით. მივცემთ დაკავშირებას, აქ ყოველთვის ეს კონდეს ჩართული და ეს ავტომატურად მეჩართული მაქვს, ახლა დაუკავშირდება თვითონ და მოდით მეგობრებო, ახლა აი აქ მოვწებნოთ ეს საიტი, ჩვენი შექმნილი საიტი. ახლა დიახ ბატონებო, მეგობრებო, ხედავთ რომ აი ეს მარტივი საიტი, რომელიც არის აქ პრინციპში საიტი არ არის, ეს არის კოდი, რომელსაც ჭირდება CSS-ი, კიდე ჭირდება JavaScript-ი, კიდე ჭირდება ბევრი სხვა რამ, რომ მივიღოთ ჩვეულებრივი საიტი, ხო, აქ მხოლოდ კოდია, რომელიც ჩვენ მხოლოდ აი ასეთ ფუნქციებს გვთავაზობს რა. მაგრამ იმისთვის რომ რაღაცა გააკეთო, ამისთვის ესეც მაგრამ თავარია რომ ჩვენ გვაქვს ჩვეულებრივი საიტი უფასოდ, ხო? შეხედეთ გვაქვს ჩვენი მისამართი, ჩვენ განვათავსეთ საიტი darknet-ში და აი ასეთ ბრაუზერში ნებისმიერ შევა. ეხლა თუ როგორ შევქმნათ საიტები, ხო? მოდი სხვა ვიდეოს საკითხია, მაგრამ არის ესეთი პროგრამა კურსორი, სადაც ხელოვნური ინტელექტით ჩვენ შეგვიძლია ვუთხრათ, რომ აი შევქმნი ასეთი საიტი, უბრალოდ წერთ ამას კიდე რუსულ, კიდე ინგლისურ. აი ნებსა და ეს პრინციპში ქმნის, როგორ გითხრათ, ნორმალურ კარგ საიტს, თავის დიზაინ, თავის ყველაფრით. ყველა ეს თვითონ გეუბნებათ, რომ საჭიროა
ასეთ საიტისთვის გამოიყენოთ ესენა და თვითონ ქმნის ყველაფერს. შემდეგ ამ ყველაფერს გაკეთებთ ფაილად, შეგიძლიათ ჩვეულებრივად კლიენტის მეშვეობით ატვირთოთ ჰოსტინგზე, შეგიძლიათ უფასო ჰოსტინგი გამოიყენოთ, შეგიძლიათ კონსტრუქტორზე ატვირთოთ, მაგრამ ჩვენ ვუყროთ დარკნეტში თუ გინდათ თქვენაი როგორც მე უნდა გაიმუშაოთ, აქ უბრალოდ გააერთიანოთ უნდა ის ყველა ფაილი ერთ ფაილში, მე აქ მხოლოდ ერთი ფაილი მაქვს, თქვენ ის გააერთიანება შეგიძლიათ უბრალოდ ChatGPT-ში, რომ აი ეს ყველაფერს დააკოპირებთ და გადაცემთ ChatGPT ერთიანად მოგცემთ იმ კოდს და შემდეგ უბრალოდ იმ კოდს როგორც აი უმარტივესად გავაკეთეთ, აი აქ შეიყვანთ და მოგცემთ თავის ასე ვთქვათ ლინკს. მადლობთ ყურადღებისთვის. დღესაც სულ ეს იყო ჩვენ შექმნით ვებსაიტი. მადლობთ ყურადღებისთვის.